ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა აჭარაში ტურნეს განაგზობს. ამ წუთებში ლიდერები ქობულეთში მოსახლეობას ხვდებიან და ჩვენ ამ ღონისძიებას პირდაპირ ეთერში ვთავაზობთ. საქართველოსათვის გადამწყვეტ სიტყვას საქართველოს ევროინტეგრაციისათვის. გაგიმარჯოთ. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასება, უღმესი მადლობა ბონდოს, მადლობა ლაშას და დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს. იმიტომ რომ თქვენ ხართ ყველაზე ერთგული, ყველაზე გაუტეხელი ადამიანები, რომლებიც 12 წელი ელოდით გამარჯვებას და დარწმუნებული ვარ რომ ორ თვეში ეს გამარჯვება აუცილებლად დადგება, აუცილებლად დადგება ჩვენი ერთიანობის. აქედან მინდა მივესალმო აუცილებლად განსაკუთრებით აჭარიდან პრეზიდენტ სააკაშვილს, რომელიც ყოველთვის გვიყურებს და რომელსაც თქვენი იმედი აქვს და რომელიც თქვენთან ერთად ელის გამარჯვებას. მიხეილ სააკაშვილი აუცილებლად უნდა გათავისუფლდეს, უნდა ერთობლივი ძალის ხმევით, ჩვენი ერთიანობით უნდა დავაბრუნოთ ის განვითარება, ის რეფორმები, რომლებმაც არსებითად შეცვალა საქართველო, სადაც მოვიტანეთ დიდი აღმშენებლობა, როდესაც მართლაც ვიყავით მოწინავე ქვეყანა ევროპული ინტეგრაციის გზაზე. მაგრამ ივანიშვილმა ეს ყველაფერი წაგვართვა, 12-წლიანი მმართველობის განმავლობაში მოიტანა სიღარიბე, სიდუხჭირე, უპერსპექტივობა, უმუშევრობა. ეს არის დიდი უსამართლობა, რომელიც ჩვენ ჩვენი ერთიანობით უნდა დავამარცხოთ. ის ცდილობს რომ დაყოს საზოგადოება. მისი ყველა გზავნილი, მისი ყველა გამოსვლა აკვარიუმის მიღმა ყოველთვის ემსახურება საზოგადოების დაყოფას, შიშის დანერგვას, დაპირისპირებას. მაგრამ ჩვენ ამას უნდა უპასუხოთ ჩვენი ერთიანობით, იმიტომ რომ 2003 წლის დიდი რეფორმები სწორედ ერთიანობა მოიტანა და მჯერა ახლაც სწორედ ერთიანობით გავიმარჯვებთ. არჩევანი არის ძალიან ნათელი, ძალიან მკაფიო და ძალიან მარტივი. გვინდა ევროპული კეთილდღეობა თუ გვინდა სიღატაკე იზოლაციაში? რასაც ივანიშვილი გვთავაზობს, ეს არის სიღატაკე იზოლაციაში. ეს არის ზურგის შექცევა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის. რუსული კანონის გამო, რომლის განხილვაც ბათუმში მიმდინარეობს უკვე რამდენიმე დღეა, სადაც საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს აქვთ არჩევანი, ან დადგნენ ქართველი ხალხის მხარეს და უთხრან არა რუსულ კანონს, როგორც ეს ქართველმა ხალხმა თქვა, ან დადგნენ ივანიშვილის რეჟიმის სადარაჯოზე. იქ წყდება მათ შორის ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური პერსპექტივის ბედი. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოს საკონსტიტუციო სასამართლომ, ქართველმა ხალხმა უკვე მიიღო გადაწყვეტილება. ეს არის ცვლილებები, რომელიც ერთიანობით ჩვენ აუცილებლად უნდა მოვიტანოთ ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. კი ევროპას, არა რუსულ კანონს, კი ევროპულ პერსპექტივას და არა სიღატაკეს იზოლაციაში. მოგესალმებით. როგორ ხარ, ჩემო ძვირფასო, ჩაქველებო, ქობულეთელებო, აჭარლებო, ყველა ერთად ხომ ხართ მაგრად ხნე და გამარჯვების ხასიათზე? მართლაც ჩვენ მოგვაქვს კეთილდღეობა ევროკავშირთან ერთად. მათ უნდათ რომ მოიტანონ სიღატაკე იზოლაციაში. მზად არიან გაყიდონ ქვეყნის ასე ვთქვათ ეროვნული ინტერესები. ოღონ თვითონ იყვნენ კარგად. მარტო თავის თავზე ფიქრობენ, ჩვენ ფიქრობთ ხალხზე, ისინი ფიქრობენ თავის თავზე. მე მინდა რომ და ჩვენ გვინდა რომ საქართველოს ყველა მოქალაქე ღირსეულად, ბედნიერად თავის ოჯახთან ერთად თავის ქვეყანაში ცხოვრობდეს. მათ უნდათ რომ საქართველო იყოს ქართველების გარეშე. დიახ, ქართველები განდევნონ საქართველოდან და ეს ტერიტორია ჩაიგდონ ხელში. ჩვენ გვინდა რომ ინვესტიციები მოვიზიდოთ საქართველოში. მათ უნდათ რომ მხოლოდ ფული აკეთონ თავისი ჯიბისთვის. ჩვენ გვინდა რომ სამუშაო ადგილები შევქმნათ. მაღალანაზღაურებად ღირსეული სამუშაო ადგილები. მათ უნდათ რომ მხოლოდ თვითონ იყვნენ დასაქმებულები და დანარჩენი ადამიანები სოციალურად დაუცველთა კატეგორიაში ყავდნენ და ორი კაპიკით ასაზდონ ადამიანები ქვეყანაში. ჩვენ გვინდა რომ აი ამ შავი ზღვის აქეთ გადმოვიდეს ევროკავშირი და პირველი სწორედ აჭარა უნდა გახდეს. რა თქმა უნდა აქ შემოვა ევროკავშირი. ეს გვინდა ჩვენ.
მათ კი უნდათ რომ ამ შავ ზღვაზე დიდი იზოლაციის კედელი ააგონ და აქეთ არ შემოუშვან ევროკავშირი როგორც ჩვენი განვითარების შესაძლებლობა. ეს არის ჩვენსა და მათ შორის სხვაობა. მეგობრებო, 2012 წელს როცა ამ ხალხმა მოიგო არჩევნები, მე მახსოვს ივანიშვილის განცხადებები ქობულეთში უპასო ფულთან დაკავშირებით, სოფლების განვითარებასთან დაკავშირებით, დასაქმებასთან დაკავშირებით, კითხავს ვავ, ერთი პირობა მაინც შეასრულა ამ კაცმა? ერთი პირობა, ერთი რამ მაინც გააკეთა? აი ზუსტად ეს არის ამიტომ რომ სამართალმა უნდა იზეიმოს 26 ოქტომბერს და თქვენ უნდა გაიმარჯოთ 26 ოქტომბერს. ხალხმა უნდა გაიმარჯოს 26 ოქტომბერს. გუშინ ერთი ვიდეო ამომიგდო ინტერნეტიდან და ჩემ Facebook-ზეც დავდე. რა საუბრობდა ის რეფორმებზე, რომელიც მიშას დროს გატარდა? იუსტიციის სახლი კი არა ისო, რა ქვია, ჭირო, არაფერი არ არისო. რა გაკეთდა? არც გზა გაკეთდა, არც არაფერი გაკეთდაო. აი ამ ადამიანს, რომელიც მიშაზე ამას საუბრობდა, აქვს ამის უფლება? თვითონ რა გააკეთა? 9 წელზე რო ლაპარაკობს, 12 წელიწადში ამ ქვეყანაში რა გააკეთა, გარდა იმისა რომ მილიონი ქართველი გაასახლა და გააქცია საქართველოდან? ისედაც გაჭირვებაში მყოფი ადამიანები კიდე უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩააგდო. ფასების მონოპოლია შექმნა და ძარცვავს ღენიადაკ საქართველოს და ყველა აბსოლუტურად გახსოვთ ხო ბენზინი და ლარს რო ამბობდა, ყველაფერში თავისი ინტერესი ჩადო, ფქვილში, შაქარში, ცემენტში, ბენზინში, რა ვიცი, ყველაფერში და ძარცვავს ღენიადაკ ამ ქვეყანას და ჩვენ გვახდევინებს ამ ხარკს. რამდენი ოჯახი დაიშალა, რამდენი ოჯახია გაყოფილი, ბავშვები ბებიასთან და ბაბუასთან იზრდებიან, დედა ერთ ქვეყანაშია გადახვეწილი, мама მეორე ქვეყანაში. ემიგრაცია რო არიყოს, საერთოდ ჩიმშილი თაგმა ამოქმნებოდა სული. მათი გადმორიცხულ თანხებზე ცხოვრობს ეხლა ოჯახი. აი ხელი ამწიოთ, რამდენს ხავთ ოჯახის წევრი ემიგრანტი? აი შეხედეთ, რამდენია ნათესაობაში ემიგრანტი. უბრალოდ ამ ხელებს შეხედეთ, რატო, რატო ასეთი, ასე თქვა, წალკოტი გვაქვს, ასეთი ქვეყანა გვაქვს, სამშობლო გვაქვს, ეხა მთელ საქართველოში, აი დავდივართ ყველგან, სადაც არ უნდა ჩახვიდე, უზარმაზარი შესაძლებლობა, კარგი მიწა გაქვს, კარგი ბუნება გაქვს, წიაღისეული გაქვს, კარგი გამჩე ხალხი ხავს, ინტელექტუალური პოტენციალი ხავს, არაჩვეულებრივი ახალგაზრდობა ხავს და კითხავს ვავ, რატო უნდა იყოს ეს ქვეყანა გაჭირვებული? არ უნდა იყოს ეს ქვეყანა გაჭირვებული. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ღირსეულად და ჩვენ ამის პირობას გაძლევთ, რომ საქართველო იქნება ერთიანი, ძლიერი და თქვენ ყველა ამაყი იქნებით და ბედნიერად იცხოვრებთ თქვენ ქვეყანაში.